სრულებები აღმასრულებელ ხელისუფლებაში რესპუბლიკური პარტიის პოზიციები გამყარდა. პოლიტიკურ გაერთიანებას ღარიბაშვილის კაბინეტში აქამდე მხოლოდ ერთი მინისტრი პაატა ზაქარიაშვილი ყავდა. პარლამენტის დობის შემდეგ რესპუბლიკელები უკვე საბოლოოდ მინისტრის სამ პორტფელს ჩაიბარებენ. რესპუბლიკელი ასევე პარლამენტის თავმჯდომარე, იურიდიული კომიტეტის ხელმძღვანელი და საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე. 165 წარმომადგენელი ყავს პარტიას ადგილობრივ თვითმმართველობაში. ექსპერტები და პოლიტოლოგები რესპუბლიკურ პარტიას მნიშვნელოვან პოლიტიკურ მოთამაშედ აფასებენ, რომელსაც მომავალში არც კოალიციიდან დამოუკიდებლად აუჭირდება მოქმედება. თავდაცვის მინისტრა თინა ხიდაშელის დანიშნვით ძლიერდება კოალიცია თუ რესპუბლიკური პარტია. კითხვა აქტუალურია პოლიტოლოგებსა და ანალიტიკოსებში. ერთი შეხედვით მთავრობაში სამინისტრამდე გაზრდილი რესპუბლიკელების რიცხვი ჩვეულებრივ პოლიტიკურ პროცესად აღიქმება, თუმცა პოლიტოლოგების ერთი ნაწილი ამ სვლას რესპუბლიკური პარტიის ტრიუმფად აფასებს. რესპუბლიკელები საკმაოდ პატარა ფრაქციის სახით არიან წარმოდგენილნი, მაგრამ ფაქტობრივად გამოდის, რომ ისინი რეალურად მართავენ პარლამენტს, ყოველ შემთხვევაში წამყვან პოლიტიკურ ძალად სწორედ ისინი იქცნენ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სილა უშუალოდ ქართული ოცნებისთვის, შემოლაწუნება, მე ვიტყოდი, რომელმაც ის უნდა გამოაფხიზლოს. ექსპერტების შეფასებით პარტიის ისტორიაში რესპუბლიკელებს პირველად ეძლევა შანსი დამოუკიდებლად შეძლონ მომავალ არჩევნებში მონაწილეობა და პარლამენტში შესვლა. ამას პოლიტოლოგები მათ მზარდ რეიტინგს მიაწერენ, რომელსაც სამომავლო თავდაცვის მინისტრობის რანგში თინა ხიდაშელის რეიტინგი შეემატება. ბოლოს რესპუბლიკელებს ფაქტობრივად კარისკენ მიუთითეს კოალიციიდან. სწორედ უსუფაშვილის თავმჯდომარეობა და უფრო მეტად თავდაცვის მინისტრა თინა ხიდაშელის დანიშნა მათ აძლევს ამ უნიკალურ შანსს, რომ შეძლონ საკუთარი რეიტინგი საქაჩო იმდენად, რომ დამოუკიდებლად გადალახონ საპარლამენტო ბარიერი. ექსპერტთა მეორე ნაწილი თვლის, რომ რესპუბლიკელების გაძლიერება კოალიციასა და ზოგადად პოლიტიკაში 2012 წლის არჩევნებიდან ყოველდღიურად ხდება, თუმცა ხიდაშელის დანიშნას მხოლოდ შიდა პოლიტიკურ პროცესებს არ უკავშირებენ. მაგალითად, მამუკა არეშიძე თვლის, რომ ხიდაშელის თავდაცვის მინისტრობა გეოპოლიტიკურმა პროცესებმა გამოიწვია. შეიცვალა მიდგომები დასავლელი პარტნიორების იმასთან დაკავშირებით, რაც ხდება პოსაბჭოთა სივრცეში, რუსეთის დამოკიდებულება შეიცვალა, მაგალითად ნეიტრალიტეტის თემა წამოწიეს ახლა 4 ქვეყნისა, მათ შორის მოლდოვის, უკრაინის, საქართველოს და ფინეთის ორივე მხარეს ხოლმე. ამ გეოპოლიტიკური გამოწვევების კონტექსტში ძალიან საინტერესოა პროდასავლური ორიენტაციის ფიგურის დანიშნა, მით უმეტეს ქალის ამ თანამდებობაზე. ჯერ კიდევ 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ ლიბერალ ინტერნაციონალმა, რომლის წევრიცაა რესპუბლიკური პარტია, ასეთი შინაარსის სტატია გამოაქვეყნა. არჩევნებში გამარჯვება მომავლის ძლიერი სტიმული გახდება პარტიის ლიდერებისთვის ნებისმიერ დონეზე. თუ პარტიას 2010 წლის მონაცემები თვითმმართველობებში 17 წარმომადგენელი ჰყავდა, 2014 წელს მათი რიცხვი 165-მდე გაიზარდა. 2012 წლის არჩევნებამდე, როდესაც ბიძინა ივანიშვილმა კოალიციის შექმნა გადაწყვიტა, პირველი შეთავაზება სწორედ რესპუბლიკელებმა მიიღეს. ყოფილ პრემიერ-მინისტრს საკუთარი სიმპათიები არ დაუმალავს რესპუბლიკური პარტიის მე-15 ყრილობაზე სიტყვით გამოსვლისას. რესპუბლიკური პარტია ჩემთვის არის სამაგალითო საქართველოში. თქვენ ხართ ჩემთვის ყველაზე თანამიმდევრული უსუფაშვილი, არის ჩემი საყვარელი პოლიტიკოსი. ბიძინა ივანიშვილის ამ შეფასებით ყველაზე წარმატებულმა და თანამიმდევრულმა პარტიის ლიდერმა ამავე ყრილობაზე ასეთი პროგნოზები გააკეთა. უსუფაშვილმა არ გამორიცხა მომდევნო არჩევნებში დამოუკიდებელ პოლიტიკურ სუბიექტად მონაწილეობა, თუმცა იქვე განმარტა, რომ რესპუბლიკელები კოალიციაში გაერთიანების საბოლოო დაშლამდე დარჩებიან. შესაძლოა შორეული მომავალი დამოუკიდებელ პოლიტიკურ ცხოვრებას გვიქადის. ჩვენ ეს გააზრებული გვაქვს. კოალიციაში ჩვენ ვიქნებით საიმედო პარტნიორი, პარტნიორი ბოლომდე. სალამ, კოალიციაში კიდევ ერთი პარტია, რესპუბლიკური პარტია იქ იქნება, იცოდეთ. რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლები დღეს თვლიან, რომ თავრობაში მათი წევრების დანიშნა მხოლოდ და მხოლოდ კოალიციის გაძლიერებას უკავშირდება და არა კონკრეტულ პარტიას. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის საკითხს აგულაშვილის განცხადებით მიმდინარე პროცესები განსაზღვრავს. უფრო მეტად ვფიქრობ, რომ თვით კოალიცია ძლიერდება. დღეს არსებული მონაცემებით რესპუბლიკური პარტია მთავრობაში 3 მინისტრით იქნება წარმოდგენილი, ხოლო საპარლამენტო ფრაქცია ხიდაშელის გამოკლებით უკვე 8 დეპუტატს დაითვლის.
და როგორია რესპუბლიკური პარტიის სამომავლო გეგმები? Პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე გვერდება პირდაპირ ეთერში საღამოშვიდობისა. ქალბატონო ხათუნა, გმადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისთვის. ქალბატონო ხათუნა, პირველი რაც მინდა გკითხოთ, ეს არის რესპუბლიკური პარტიის სამი წევრი მინისტრთა კაბინეტში. ესეთი შედეგი, ესეთი კვოტა სხვა პარტიებს თუ არ ვწდები არ აქვს. როგორ შეაფასებ პრემიერ-მინისტრის ამ გადაწყვეტილებას? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. რესპუბლიკური პარტიის გადაწყვეტილებით, ეს იყო რესპუბლიკური პარტიის გადაწყვეტილება და ამის შემდეგ ჩვენ კონსულტაციები ჰქონდა, რა თქმა უნდა, კოალიციასთან. იცით ალბათ, რომ ეს კომუნიკაცია გრძელდებოდა ორი დღის მანძილზე. გადაწყდა, რომ მინისტრთა კაბინეტში შეემატებოდა ორი რესპუბლიკელი, თინა ხიდაშელი და გიგლა აგულაშვილი. ესენი არიან ძალიან წარმატებული კომიტეტის თავმჯდომარეები პარლამენტში, ძალიან წარმატებული და შემდგარი პოლიტიკოსები. ჩვენთვის, რა თქმა უნდა, დანაკლისია ერთის მხრივ, რაოდენობრივადაც და ხარისხობრივადაც ის, რომ ისინი აღარ იქნებიან წარმოადგენილი პარლამენტში, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს არის დიდი პასუხისმგებლობა, რისკიც ასევე და გაცილებით მეტი ძალისხმევაც დაჭირდება პარტიას, რომ დღეს უკვე აღმასრულებელ ხელისუფლებაში პარტიას ეყოლება სამი მინისტრი და აღმასრულებელ ხელისუფლებაში ავიღებთ იმ პასუხისმგებლობას, რა პასუხისმგებლობაც უნდა იყოს პარტიამ, როდესაც მას სამი მინისტრი ყავს უკვე ასეთ წამყვან პოზიციაზე. ანუ თავდაპირველი წინადადება რესპუბლიკურ პარტიას ეკუთვნოდა, რომელსაც პრემიერი და კოალიციაც დაეთანხმნენ. რესპუბლიკური პარტია იღებს გადაწყვეტილებას, ვინ იყოს რესპუბლიკური პარტიიდან წარმოდგენილი პარლამენტ, საპარლამენტო სიაში იქნება ის თუ აღმასრულებელ ხელისუფლებაში. რა თქმა უნდა, თვითონ პარტია, პარტიაში დისკუსიებით გადაწყდა, ვინ უნდა ყოფილიყო შეთავაზებული კოალიციისთვის პარტიისგან, მაგრამ რა თქმა უნდა, გადაწყვეტილება მიიღება კოალიციურად. ეს თავად პრემიერ-მინისტრმაც აღნიშნა, ხომ ხაზი გაუსვა, რომ დღეს ჩვენ გვყავს კოალიციური მთავრობა, კოალიციამ გადაწყვიტა, რომ ორი ახალი მინისტრი ყოფილიყო რესპუბლიკელი. ქალბატონო ხათუნა, ახლოვებს თუ არა ეს ფაქტი ქართულ ოცნებასა და რესპუბლიკურ პარტიას და ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ მომავალ საპარლამენტო არჩევნებშიც რესპუბლიკური პარტია კოალიციით მიიღებს მონაწილეობას, კოალიციის შემადგენლობაში? ჩვენ იმ დღინა, რაც კოალიციაში ვართ, ძალიან სერიოზულად პარტნიორები ვართ, ჩვენი პარტნიორი პარტიების, სანდო პარტნიორი ვართ თანამშრომლობთ კოალიციასთან. არაერთხელ აღნიშნეთ ჩვენ და გახსოვთ ალბათ ჩვენი განცხადებების, რომ კოალიციას სჭირდება მეტი კოალიციურობა, მეტი ეფექტურობა, მოდერნიზება, ინსტიტუციონალიზაცია. მე ვფიქრობ, რომ ეს გადაწყვეტილება ძალიან კარგი გადაწყვეტილება პრემიერის, რომ დღეს წარმოდგენილი იყოს მინისტრთა კაბინეტში ახალი მინისტრები რესპუბლიკელების სახით, არის ძალიან კარგი გადაწყვეტილება ნაბიჯი გადადგმული კოალიციურობისაკენ. რა თქმა უნდა, ეს გაუმჯობესებს კოალიციაში თანამშრომლობას, შეუქცევადი გახდება ინსტიტუციონალიზაცია და კოალიციურობა მთავრობის და ეს იქნება ნიშანი, მესიჯი ასევე სხვა პარტნიორი პარტიებისთვის, რომ ვიზრუნოთ იმაზე კოალიციამ, რომ გახდეს მთავრობა ყველა შტო, ყველა დონეზე დღეს ხელისუფლება უფრო კოალიციური და უფრო ეფექტური. ანუ როდესაც დავით უსუფაშვილმა განაცხადა, რომ ფიშობრივად განსხვავებულ კოალიციებში წარმოუდგენია მას რესპუბლიკური პარტიის მონაწილეობა, ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ანუ პირველი ნაბიჯი გადაიდგა, რომ კოალიცია გახდეს თვისობრივად ახალი, სხვა სახე მიიღოს კოალიცია? მე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი კოალიციურობისაკენ. მუშაობა უნდა გავაგრძელოთ, რა თქმა უნდა, ყველა დონეზე უნდა იყოს მიღწეული ის, რომ რაც არის დღეს ხელისუფლება კოალიციური, ეს კოალიციურობა წარმოდგენილი იყოს ყველგან და ამ მიმართულებით დარწმუნებული ვარ, რომ კოალიციური პარტნიორები გააგრძელებენ მუშაობას ჩვენთან ერთად და ეს შეუქცევადი გახდება ეს პროცესი თვითონ ინსტიტუციონალიზაციის და უფრო კოალიციურობის, კოალიციური ხელისუფლების. ქალბატონო ხათუნა, თქვენ ერთ-ერთ ინტერვიუში აღნიშნეთ, რომ უნდა მოხდეს ხელისუფლების ინსტიტუციონალიზაცია და დეპერსონალიზაცია, რომ პროცესები კულისებიდან მართვა პარტიისთვის მიუღებელია. თვლით თუ არა ახლა, რომ ქვეყანა კულისებიდან იმართება? და შეიცვალა მას შემდეგ, რასაც განსხვავდება გააკეთა. მე არასდროს არ აღმინიშნავს, რომ ქვეყანა კოალიციებიდან იმართება. რესპუბლიკური პარტია ყოველთვის ხაზს უსმანდა და მეც მით გააღმინიშნავს, რომ ჩვენ წინააღმდეგი ვართ არაფორმალური მმართველობის, ინსტიტუციონალიზაცია, დეპერსონალიზაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნის განვითარებისთვის. მე ვფიქრობ, რომ ამისკენ გადანგულია ბევრი ნაბიჯი და თავად ის ფაქტი, რომ კოალიციური გახდა ხელისუფლება, კოალიციური შეთანხმებები, კოალიციური კონსულტაციებით და დისკუსიით ხდება გადაწყვეტილებების მიღება და მინისტრთა კაბინეტის დაკომპლექტება, ამის ნიშანია სწორედ პრემიერ-მინისტრმა მიიღო გადაწყვეტილება კოალიციური მოლაპარაკებების გზით. ის ესაუბრებოდა პარლამენტის თავმჯდომარეს, ჩვენ პარტიაში ვიღებდით გადაწყვეტილებას და კოალიციურად გადაწყდა ის, რომ დღეს ახალ მინისტრთა კაბინეტში წარმოდგენილი ყოფილიყვნენ მინისტრებად ახალი მინისტრები, რომლებიც დასახელდა აქამდე ორი მინისტრი, მათ შორის რესპუბლიკური პარტიიდან.
თქვენ არ გითქვამთ რომ კულისებიდან იმართება ქვეყანა ეს თქვენ ინტერვიუ იყო 28 ოქტომბერს გაზეთ რეზონანსთან თუმცა აღნიშნეთ რომ კულისებიდან მართვა პარტიისთვის მიუღებელია შესაბამისად სავარაუდოა რომ რაღაცა ნიშნებს ამისას ხედავდით ახლა შეიცვალა თუ არა და აღარ ჩანს თუ არა ეს ნიშნები. კი ჩვენ არაერთხის გაგვისვამს ხაზი იმ უამრავ გამოწვევაზე რაც არსებობდა ქვეყანაში. დღესაც არსებობს ეს გამოწვევები, არ არის საუბარი იმაზე რომ ყველა პრობლემა გადაჭრილია. ძალიან რთული ვითარება არის ბევრი თვალსაზრისით. მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი ესეთი წინგადადგმული ნაბიჯი რომ კოალიციური გახდეს მთავრობა არნიშნავს რომ ბევრი პრობლემა მოხსნილია. ჩვენ ძალიან დიდ რისკს ვიღებთ და ძალიან დიდ პასუხისმგებლობას რომ ამ ვითარებაში აღმასრულებელ ხელისუფლებაში ძლიერდება რესპუბლიკური პარტია. ჩვენ ძლიერი ვიყავთ კოალიციაში ყოველთვის. თქვენ აღნიშნეთ თქვენ სიუჟეტშიც რომ რესპუბლიკური პარტია იყო პირველი პარტნიორი რომელიც დაასახელა ყოფილმა პრემიერმა კოალიციის ფორმირების დროს. ჩვენ ყოველთვის ვიყავით სანდო პარტნიორი, ყოველთვის ვლაპარაკობთ გობდით სიმართლეს, ყოველთვის ხას უსვამდით იმ გამოწვევებს და პრობლემებს, რომელიც ქვეყანაში არსებობდა, არასდროს ჩუმად არ ყოფილა რესპუბლიკური პარტია. ამ სტილში მუშაობას, ამ ასე მუშაობას ვაპირებთ მომავალშიც. და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი გაძლიერება დღეს უკვე აღმასრულებელ ხელისუფლებაში ხელს შეუწყოს იმას, რომ ამ დიდი პასუხისმგებლობით, რაც აიღო რესპუბლიკურმა პარტიამ, გაცილებით მეტ ძალისხმევას და ენერგიას ჩარდებს პარტია იმისათვის, რომ კოალიცია გაძლიერდეს. თითეული პარტიის გაძლიერება კოალიციაში ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ კოალიცია იყოს ძლიერი და დარწმუნებული ვარ, ყველა პარტნიორი პარტია სწორედ ამ მიმართულებით იმუშავებს, გაძლიერდნენ თავად როგორც პარტიები და გაძლიერდნენ როგორც პარტნიორები. ეს პარტნიორობა და თანამშრომლობა აუცილებლად უნდა გაუმჯობესდეს და სამომავლოდ მით უმეტეს როდესაც წინ არჩევნებია და წინ უამრავი გამოწვევა, რასაც არაერთხელ უსაუბრია რესპუბლიკურ პარტიას. ეს გამოწვევები ყველა გამოწვევა და პრობლემა არ გადაჭრილა, ბევრი რამ გაკეთდა უკეთესობისკენ, მაგრამ ჯერ კიდევ დგავართ ბევრი ისეთი ამოცანის წინაშე, სადაც კოალიციას მოუწევს კოალიციურად თანამშრომლობა, კომუნიკაცია უკეთესი და უკეთესი კოორდინირებული მუშაობა, უფრო ეფექტური მუშაობა იმისთვის, რომ ეს პრობლემები გადაიჭრას. გავდონ ხატო, თქვენ უკვე აღნიშნეთ, რომ ორი თქვენი წევრის პარლამენტიდან გასვლა ერთი კაცი აუცილებლად დაემატება, ანუ პროპორციული სიჩეივსება, ყავდათ 9 ადამიანისგან შედგებოდა 9 დეპუტატისგან თქვენი ფრაქცია, თუმცა თინხიდაშელი იყო მაჟორიტარი, შესაბამისად 8 ადამიანი რჩებათ პარლამენტში. აღნიშნეთ, რომ ეს დანაკლისია, რამდენად დიდი დანაკარგია, მით უმეტეს თინხიდაშელი ყოველთვის აკრიტიკებდა იგივე ხელისუფლების თუ იგივე უმრავლესობის წევრებს, რომელთა ესა თუ ის საქციელი მას არ მოწონდა. მე ვფიქრობ, რომ თინა გააგრძელებს სწორედ ისე მუშაობას, როგორც მუშაობდა, ისეთვე ეფექტური იქნება და ისეთივე სიმართლისმერი, როგორც აქამდე იყო. კი, ჩვენთვის დანაკლისია საკანონმდებლო ორგანოს თვალსაზრისით, რომ ჩვენი რაოდენობა მცირდება საკანონმდებლო ორგანოში, მაგრამ არა მხოლოდ რაოდენობრივად, ხარისხობრივადაც დანაკლისია. რა თქმა უნდა, ჩვენი ორი ძალიან სერიოზული ლიდერი, ძალიან წარმატებული კომიტეტის თავმჯდომარე, ძალიან ბევრი მრავალმხრივ შემდგარი პოლიტიკოსი, ჩვენ ასე ვთქვათ, მივავლინეთ უკვე აღმასრულებელ ხელისუფლებაში, საკანონმდებლო ორგანოში ეს არის დანაკლისი, მაგრამ ჩვენ გვემატება კიდევ ერთი რესპუბლიკელი, ვიქნებით 8, მაგრამ გაცილებით მნიშვნელოვანია ახლა ამ ეტაპზე, ამ შექმნილ ვითარებაში, როდესაც ნდობა უნდა გამოგვეცხადებინა მთავრობისთვის, როდესაც ჭირდებოდა ახალი მინისტრთა კაბინეტი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი კარგი, სერიოზული გადაწყვეტილება მიიღო პრემიერმა და მან შესთავაზა პრეზიდენტს ხელმოსაწერად და სამომავლოდ უკვე პარლამენტს, რომ ამ ახალ მინისტრთა კაბინეტში ორი რესპუბლიკელი ძალიან წარმატებული პოლიტიკოსი წარმოადგენდეს მინისტრთა კაბინეტს სამომავლოდ. დიდი მადლობა ქალბატონო ხათუნა, მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ხათუნა სამნიძე რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე საუბრობდა მოამბის პირდაპირ ეთერში.